ბატონო ვახო, მოგესალმებით. ვახო მეგრელიშვილი არის ჩვენი შემდეგი სტუმარი. მოკლედ მე მინდოდა დამეწყო ფასილიტატორების განცხადების შეფასებით თქვენი მხრიდან და მე რაც ნახე სოციალურ ქსელში თქვენ იწონებთ ფასილიტატორების განცხადებას და ფიქრობთ რომ ეს არის სწორი პოზიცია, თუმცა თქვენ არ გჭირდებათ ფასილიტატორების დახმარება ქართულ ოცნებასთან დიალოგში. ეს გამოჩნდა. თქვენ შეგიძლიათ ინდივიდუალური შეხვედრებიც განმართოთ და თქვენი კონკრეტული პირობაც უთხრათ, აი რომელიც მაგალითად ახლა თქვენს ყოფილ თანაგუნდელს ძალიან არარეალურად ეჩვენება. გამარჯობა, დიდი მადლობა. და ამას არგუმენტად მოყავს მისი საუბრები კობახიძესთან და რომ ამ საკითხზე მას უსაუბრია ქართულ ოცნებასთან და ქართული ოცნება არის კატეგორიულად წინააღმდეგი. აი თქვენ რა გაძლევთ მაშინ იმედს რომ ამას ხელისუფლებას დაითანხმებთ? კი, მემეს მისურა ხალ ძალიან ბევრად მნიშვნელოვანი საკითხებია ქვეყანაში, ვიდრე რაღაცა გირჩის წევრების ყოფილი ასე თქვა მეგობრების ერთმანეთთან საქმეების გარკვევა და არა მე საქმეებს ხო მაგრამ ესე გამოდის ზურას განცხადებები თუნდაც იმ ინიციატივებს რომელიც ჩვენ გამოაცხადეთ ესე გამოდის და ან უნდა უპასუხო და დაკარგო მაგაზე დრო ან უნდა ვილაპარაკო იმაზე რა გონია უფრო მნიშვნელოვანი ანუ ის რომ თქვა ეს საკითხები არის თქვენი ყოფილი თანაგუნდელის გარდა ხო პოლიტიკოსიც არის არა ბატონო ხო ისევე როგორც შეიძლება ის შეკითხვა რაც ზურას დაუსვა სხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებსაც ხო ამიტომ ფიქრობთ რომ მიზანი მქონდა რომ რაღაც ყოფილი თანაგუნდელებს საქმე გაერჩია არა მე ფიქრობ არა მაგას თქვენ კი აზე კი არ ვიძახი მე უბრალოდ ეხლა უნდა შევიდე და ხოცით როგორ მინდა რომ ზურას ვუპასუხო მათ შორის ვილაპარაკო იმაზე რამდენად არასწორად მიმაჩნია ესეთი დამოკიდებულება საერთოდ პროცესისა თუ მაგრამ საკუთარ თავს ვაიძულებ რომ ეს არ ვქნა თქვენ კი არ გეუბნებით კი ბატონო თქვენი არჩევანია კი ბატონო ანუ მოდი ესე იგი თქვათ ესეთი რამე რომ ამდენი ხნის განმავლობაში სამი თვის განმავლობაში გუშინ ნიკა გვარამიამაც კი დაადასტურა ეს ამბავი გაუგებარია რა ხდება ოპოზიციის მხარეს ანუ ამ პროცესის თავს რა ხდება საერთოდ კი ეს ზურამაც აღნიშნა რომ გეგმა არ გვაქვს ფაქტობრივად ეს თქვა რომ არ ვიცით როგორი უნდა იყოს ხელისუფლების გასტუმრების გზა კი ბატონო თუ ჩვენ გეგმა არ გვაქვს და ამას ჩვენ თვითონ ვაღიარებთ ოპოზიციის შიგნით. უბრალოდ შეიძლება გეგმა გვაქვს, მაგრამ ყოველას თავისი გეგმა აქვს, რომელიც ერთმანეთთან ვერ თანხმდება. ეს უფრო სწორი იქნება, ვიდრე ვიღაცას გეგმა არ აქვს. ან ისეთი გეგმა არ გვაქვს, რომელსაც ოპოზიცია ყოველ წელი გაიზიარებს და შეგვეძლებოდა საჯაროდ თქვა, ამის საჯაროდ რაღაც დამტკიცება ადამიანების აყოლება და ნუ ამ პროცესის დაწყება, ანუ პოლიტიკური პროცესის წარმოება. აი იმის შესაძლებლობა არ აქვს, ხო? ამდენი ხნის განმავლობაში იყო მექანიკური მოთხოვნები, რომლებზეც პინგ-პონგი მიდიოდა ერთი მხრიდან და მეორე მხრიდან, რომ ერთი იძახდა მე ეს მინდა და მეორე მხარე იძახდა რომ მე ეს არ მინდა. თუ ჩვენ რამე ახალი წინადადება, რამე ახალი კონსტრუქცია არ შემოვიტანეთ, დღევანდელი ელჩების განცხადება ხო ამის დამადასტურებელი იყო. მათ ხო ერთმნიშვნელოვნად მოუწონდეს ქართულ ოცნებას იმს გადაწყვეტილება, რომელიც პროცესის გაგრძელების შანსს იძლევა, მაგრამ ამავე დროს გამოთქვეს სკეპსისი იმასთან დაკავშირებით ეს პროცესი როგორ გაგრძელდება. იმიტომ რომ მათ უკვე 4ჯერ აქვთ ნაყურები ამ ხალხისთვის, მათ შორისაც ზურა ლაპარაკობს. ანუ რაც მაგიდაზე ხდებოდა. ანუ რასაც მე რე თქვა რაღაცა თვეების განმავლობაში ჩვენ რომ გამოვიტანეთ, ამას მოყვა ის, აი ისე ზურაზე ვაკეთებ აქცენტს, მაგრამ ის რომ ჩვენ რამოდენიმე იდეით გამოვედით. ანუ უბრალოდ შეთავაზებით გამოვედით, ესეც ხომ არ განგვეხილაო. ოპოზიციის შორის, ოპოზიციაში ჩვენს წინააღმდეგ კამპანია, ხომ მხოლოდ ამას მოყვა. ჩვენ ხო არავის წინააღმდეგ არაფერი არ გვქვია, გვინდოდა შეთანხმების გაადვილება. და ნახეთ აქ რა მომენტი შემოდის, ის რასაც ქართული ოცნება გვეუბნებოდა ჩვენ და რასაც ამტკიცებდა. თუ ხალხი, შენი პარტნიორები არსებობენ მაგიდის გარშემო, რომ წინას რომელი წინასწარი იცი, რომ შენი და მათი მიზნები ერთმანეთს არ ემთხვევა. ანუ მე რომ ცოდნოდა თავიდანვე რომ ეს განწყობა არსებობს რომ მე იქ ტყუილა ვზივარ, იქ ტყუილა ადამიანებს რაღაცებს ვეკამათები და მიუხედავად იმისა მე ამას მოვაწონებ იმ 4 პუნქტს რეფორმულირებას გავაკეთებ ისეც რომ ვიღაცისთვის მისაღები იყოს თუ არ იყოს. მიუხედავად ამისა თურმე გვერდზე ხო ხედან ადამიანები რომელიც უბრალოდ მატყუებენ. კონკრეტულად მატყუებენ, იმიტომ რომ ეს ხო სისულელეა შენ თუ შერიგებისთვის აკეთებ, აი მოლაპარაკება იმისთვის რომ ხარები შერიგდნენ. მე შეხვიდი და დიდი, ანუ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი რეფორმები ერთობლივად გააკეთო. როგორ შეიძლება ამ ემოციით იჯდე საერთოდ მაგიდაზე? ვინ არიან ეს მატყუარები? ძირითადად ევროპული საქართველოს ხალხიაც ხადია, მაგრამ ისინი ჩანდნენ, ისინი იქ ჩანდნენ კონკრეტულად, მაგრამ ვინც არ ჩანს და ვინც კულისებშია, ისიც ხო არსებობს. იმის შესახებაც ხო ვიცი. ეგრე ხო არ, ხო ბნელა. ხო და მოიცე დავამთავრებ. ანუ წარმოვიდგინოთ რა, რომ ჩვენ გვაქვს ეს სიტუაცია. და ეს არის ტყუილი ფასილიტატორებთან დაკავშირებითაც. არა მხოლოდ ჩვენთან მიმართებაშია ტყუილი, არამედ იმ ადამიანებთან, ვინც ჩვენ გვეხმარებოდა ამ პროცესში. და ქართულ ოცნებასთან რომ არამართალი პოზიცია, ეგეც ხო ცხადია.
განსაკუთრებია. ბატონო ვახო, რადგან თქვენ ახსენეთ შანსი ფასილიტატორების განცხადებიდან გამომდინარე, ახლა უნდა გკითხოთ ეს, აი ეს შანსი ახლა ვინ უნდა გამოიყენოს? ორივე მხარეს არის ეს პასუხისმგებლობა, რომ ეს დიალოგი გაგრძელდეს და უფრო მეტად ვისე კისრება? ანუ ინიციატორი ვინ უნდა იყოს? ჩემი აზრით, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ახლა რაც არ უნდა ტექნოლოგიური ისეთ დავიწყოთ, გარჩევა და ბრალები დავდოთ ვიღაცებს, თავარი პრობლემის შემქმნელი, იმ ნიადაგის შემქმნელი, რომელზეც აღმოცენდა ჩვენი პრობლემა, არის ქართული ოცნება. ეს ერთმნიშვნელოვანი. მაგრამ ამის შემდეგ ჩვენო ცხოვრება გავაგრძელოთ. არც არასოდეს ყოლია ჩვენ ისეთი მთავრობა, რომელიც ან იდეალური იქნებოდა, ან მასთან პრეტენზია არავის არ ექნებოდა. ცხოვრება უნდა გავაგრძელოთ, ხო? წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ საჯარო დისკუსია გაფართოვდეს. ჩვენ რას ვიძახით? ჩვენი აზრით, ჩვენ ესე გვგონია, რაც ამ პროცესს ვაკვირდებით, რომ ამ პროცესის ჩაშლის მთავარი ხელის შემწყობი არის ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის კონფლიქტი. და ისინი ეპრანჭებიან საკუთარ ამომრჩევლებს. ეპრანჭებიან იმით, თუ როგორ კარგად გაუსწორდება ერთი თავის მოწინააღმდეგეს, ან მეორე როგორი შეურიგებელი იქნება თავისი მოწინააღმდეგეს და არასოდეს იმასთან არანაირ კომპრომისზე არ წავა. თუ ასეთი სტილით ვმოძრაობთ, ხო? ჩვენ ფაქტობრივად ვიჭრით იმ ტოტს, რომელზეც ვზივართ და შანსი გვაქვს, რომ აქედან რამე ახალი შევქმნათ, რამე ახალი ინიციატივაზე შევთანხმდეთ, რამე ნდობის ელემენტალური წერტილი გაჩნდეს. ხო, ჩვენ იდეაში მაგას ვფიქრობთ, რომ ეხა ჩვენ ვიცით სინამდვილეში რა შეა პრობლემა. ჩვენ იდენტიფიცირება გავაკეთეთ ჩემი აზრით მთავარი საკითხის. არ არის გარეშე არჩევნების, არა რაღაცა მოულოდნელი, რომლის რესურსიც არ აქვს ოპოზიციას. არავის არ უნდა ეს არჩევნები სინამდვილეში. არამედ მთავარი საკითხის, ზურაზ ჯაფარიძე რასაც ლაპარაკობდა, მესამე საკითხის, რომელიც გამორიცხავს სამომავლოდ ხელისუფლების უზურპაციას, ხელისუფლების ერთი ძალის ქვეშ მოქცევას. და ეს არის მთავარი საკითხი ამ მოლაპარაკებების. ვინც ამას გაიაზრებს და ვინც ამ ახალი მოუდითმობა ამ მოლაპარაკებების მაგიდაზე, ის არის შემცვლელი სიტუაციის. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ, რომ ოპოზიციას არ აქვს რიგარეში არჩევნების რესურსი, ხო? არა, მე უბრალოდ მე ხო ვიცი. ეხლა წარმოიდგინეთ, აი ასეთ განადგურებულ ქვეყანაში, რომელსაც აი კატასტროფული კრიზისი. აი ეხლა რომ მართლა დაინიშნოს რიგარეში არჩევნები და ყველას მოგვიწვიოს, ჩვენ ხო კაპიკი არ დაგვიხარჩია. ჩვენ ხო ის პარტია ვართ, რომელიც Facebook-ით აღმოჩნდით პარლამენტში, ხო? და ეს დანარჩენი ხალხი მილიონებს რო ხარჯავდა. საიდან აქვთ და შემდეგი მილიონები დასახარჯათ? პრემიერ-მინისტრი რო უნდა გახდეს ჭიჭევაშაძე და თაკო ჩარგვიანი თუ რო იმას შვება, რა ქვია, აპირებს ახალი პოლიტიკის გაკეთებას. ეგ სიყალბე ახლიდან უნდა გავინეოროთ? ანუ ახლიდან უნდა მოვაწყოთ ის კონცერტი, რომელიც ქონდა ბოლო პერიოდში, საერთოდ რო აღარ გველაპარაკებოდნენ ჩვენი შეთანხმებები, რომელიც ერთი წლით ადრე დაიწყეთ ოპოზიციასთან. ბოლო თვეებში საერთოდ რო ფეხებზე დაიკიდეს. მაგ ოპოზიციას უნდა ახალი არჩევნების ჩატარება გაზაფხულზე თუ შემოდგომაზე? რა ფულით უნდა? ვინ აძლევთ მაგ ფულს? როგორ წარმოგიდგენიათ მაშინ პროცესის განვითარება? პროცესის განახლება, მე წარმოვიდგენია მშვიდობის დამყარება ამ ქვეყანაში. ამ მშვიდობაზე მთავარი პასუხისგებელი ახლა არის ქართული ოცნება და ასევე ნაციონალური მოძრაობა, განსაკუთრებით მისი ახალი ეგრეთ წოდებული განახლებული გუნდი. ამ განახლებულმა გუნდა, თუ ის განახლებულია, უნდა დაგვანახოს, რომ მას აქვს პოზიცია, მას შეუძლია რაღაცა გადაწყვეტილებების მიღება ადეკვატური შექმნილ ვითარებაში. ეს დანიშნულოვანი და ჩვენი სხვა პატარა პარტიებმა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ დიდი პარტიები ერთმანეთში შეთანხმდნენ. ხო, რთული მისია ალბათ, მაგრამ კარგით.